შენ აგისრულებ იმ სურვილს, რომელიც დიდი ხანი გინდოდა, რომ შეგსრულებოდა. ენერგოგაცვლისათვის დაწერე კომენტარში აღსრულდა. დაჯექი მშვიდად, იფიქრე მხოლოდ ერთ სურვილზე, რაც ძალიან გინდა, რომ აგისრულდეს. რა თქმა უნდა, რეალურ სურვილზე. ჩაიფიქრე სურვილი და წარმოიდგინე, როგორ აგისრულდა ის რეალობაში. მაგალითად, თუ შენ გინდა მანქანის ყიდვა, როგორ მოიყვანე უკვე ეს მანქანა? რა ფერის არის? როგორი ბედნიერი ხარ ამ მანქანაში რომ ზიხარ? როგორ დადიხარ ქუჩაში მანქანით? როგორი სუნი დგას შენს მანქანაში? როგორ რეცხავ? და ასე შემდეგ. ვისაც რა სურვილი გაქვთ, ის წარმოიდგინეთ ეხლანდელ დროში, რო უკვე გაქვთ, რო უკვე გყავთ და რო უკვე ხართ მასთან ერთად, როგორ დროს ატარებთ. დაახუჭეთ თვალები და წარმოიდგინეთ ეს ყველაფერი. რა შეგრძნება გაქვთ? როგორი ბედნიერი ხართ? გიხარიათ? შეიგრძენით ეს სიხარული. მე ჩავილაპარაკებ ლოცვას და თქვენ ეს სურვილი აუცილებლად აგიხდებათ. ამინ. ყველა დილა საღამოს შელოცვას უყურეთ 16 დღის განმავლობაში, ახალ გაღვიძებულზე და ძილის წინ. ენერგოგაცვლისათვის დაწერე კომენტარში აღსრულდა. მერწმუნე, შენი სურვილი აუცილებლად აგისრულდება და დაჩქარებულად მოვა შენთან. რაც უნდა აგსრულებულიყო ერთ წელიწადში, აგისრულდება უახლოეს მომავალში. და იყოს ასე. ამინ..